კოლხური ბზის დაავადებასთან ბრძოლის მეთოდებზე იმსჯელეს დღეს სასტუმრო ერაპალაში საკითხზე. სასაუბროდ სახელმწიფო, სამეცნიერო და არასამთავრობო სექტორების წარმომადგენლები შეიკრიბნენ. კონფერენციის მონაწილეების მტკიცებით საქართველოში კოლხური ბზის მასიური განადგურების მიზეზი პარაზიტული სოკოა, რომელიც მცენარის ფესვების ლპობას და მის კვდომას იწვევს. რეგიონის მასშტაბით აღნიშნული პარაზიტი განსაკუთრებით გავრცელებულია ქობულეთში, ხელვაჩაურსა და ქედაში. დღევანდელი შეხვედრის მიზანი დაავადებასთან ბრძოლის მეთოდების განხილვა და საერთო დასკვნის მომზადება. შეხვედრის ორგანიზატორების განცხადებით, რამდენიმე დღეში თურქეთში კავკასიის საერთაშორისო სიმპოზიუმი გაიმართება, სადაც ქართული მხარის წარმომადგენლები კოლხური ბზის საკითხის გატანას გეგმავენ. რაზომების მიღებას აპირებს სახელმწიფო და რაოდენობის თანხა გამოიყოფა კოლხური ბზის განკურნებისთვის ბიუჯეტიდან. მათ ეს თავ გამოშვებაში ნახავთ. დაავადებაზე რეაგირების შესაძლებლობების ანალიზი და ერთიანი დასკვნის ტექსტის მომზადება, რომელიც ალბათ კიდევ გადამუშავდება და ეს იქნება სახელმწიფო. 2014 წლიდან ცენტრალურ დონეზე უკვე არის გარკვეული ბიუჯეტი, მაგრამ ბუნებრივია ეს არ იქნება საკმარისი. დარწმუნებული ვარ, რომ აჭარის მთავრობასაც ექნება გეგმები, იმიტომ რომ აჭარისთვის ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი აჭარაშია სწორედ ის უნიკალური კორომები, რაც მთელი საქართველოსთვის იყო საამაყო და უნდა იყოს. ჩვენ ის ხრივ წელს ჩავატარეთ მონიტორინგი, თუ რომ ზონებში არის და რა ტერიტორიებში არის გავრცელებული ეს დაავადება და დავარუქეთ მასივების ტიპის კოორდინატები, ავიღეთ ლიან მოცულობები, ნახეთ თუ რა ტიპის ამუშავებთან და რა პრობლემასთან გვაქვს, ან პრობლემის მოცულობის იდენტიფიცირება გავაკეთეთ. მომდევნო წელს ჩვენ ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს ამ მიმართულების როგორც კვლევითი ნაწილის, ასევე უკვე პრევენციული ღონისძიებების გასატარებლად სამუშაოები.